ერთი შეხედვით ძალიან სერიოზული, ღირსეული და პატივცემული კომპანია როგორიც არის ალტა, ძალიან სერიოზულად და პროფესიონალ ხერხებით ცდილობს, რომ მე, პატარა يუთუბერს კლიენტად გამიშალოს არხი. თუ ჩემი ძველი გამომწერი ხარ, ეგრევე მიხვდებოდი იმას, თუ რატო ცდილობენ და შეიძლება პირდაპირ ამთაიმ კოდზე გადაახვიო, საიდანაც ვითხოვსაუბარს იმაზე, თუ რა გააკეთეს, მაგრამ თუ პირولად მიყურებ, შეგიყვან მოსებს საქმის გურში და გეტყوي, რომ ალტა და სხვა ტექნიკის მაღაზიები აკეთებენ იმ ტექნიკის ვიდეო განხილვებს, რომელსაც ყიდიან, მაგრამ ჩემი აზრით, ეს ვიდეობები რეალურად არ არის განხილავენ, არის რეკლამა და ორიენტირებულია მომხარებლის შეცნობაში შეყვანაზე. ესე ვფიქრობ ორი მიზანის გამო. პირველი მიზანი არის ის, რომ ნებისმიერ ტექნიკას, რომელსაც არ უნდა განხილავდნენ, აფასებენ როგორც თავის ფასში ძალიან კარგი და მაგარი. მინუსებს საერთოდ არ ამბობენ, ან ამბობენ, მაგრამ ძალიან უმნიშვნელო მინუსებს, რომლებიც მინუსები რეალურად არ არის. მაგალითად თუ 스마트폰ს ანაბეჭდი სენსორებია სკორპუსის მარჯვენა მხარეს შეიძლება თქვა რომ უმჯობესი იქნებოდა რომ ეს ანაბეჭდი ეკრანში ყოფილიყო ჩაშენებული თუ ეკრანშია ჩაშენებული შეიძლება ის დაუძუნონ რომ ეკრანია ჩაშენებული და უმჯობესი იქნებოდა კორპუსის უკანა მხარეს ან მარჯვენა მხარეს გამოიტანათ ეს სენსორი ხშირად უძნობენ იმასაც რომ 스마트ფონი არ იტენებავა თუმცა ზალგას raf-dad როგორც არის 65 ვატია 120 ვატი და ეს შესაძლებლობა რო არა აქვს თვითონ ზალიან დააკლდათ არადა ეს ყოველפרי სიცულულია რა თქმა უნდა და მათი განხილები არანაირად არ არის რეალობასთან, ძალიან აცდენილია რეალობას და ნუ, უნდა მოგატყუონ გაუpredictნოვიერებელ მომხმარებელებს. და მეორე მიზეზი, რის გამოც ვფიქრობ, რომ ეს ვიდეობები არის რეალურად რეკლამა და მხოლოდ განკითხობის გაზრდაზე ორიენტირებული და არანაირად იმაზე, რომ მომხმარებელს მისცენ ამწურავი ინფორმაცია და გააგებინონ, იქნება თუ არა ესスマートフォン-ი მათთვის დამაკვაყოფილებელი. мам יש נתאלה מגאליתיה ჩემი აზრით ის რომ ამ ვიდეოებისთვის ყიდულობენ ბუסט ეგრაცოდებულ რეკლამას რომ YouTube-ზე ეს ვიდეობები ბევრ ადამიანმა ნახოს გაცილებით ვიდრე თავისით უბრალოდ ნახავდნენ. ამაზე ჩემი აზრით ძალიან კარგად და მარტივად მეტყობლებს ეს ფაქტი რომ ამ ვიდეოს აქვს ძალიან ბევრი ნახვა, მაგრამ ძალიან ცოტა ლაიქი და ერთი બે წა კომენტარები. че статистикистю შეგვიძლია ნახოთ რამდენიმე ალტას ვიდეო და რამდენიმე ჩემი ვიდეო ანუ ლაიქების და კომენტარების შორი სხვაობა მე მგონი აშკარაა და ამას გარდა ბევრი შემხვედრია მე ეს ვიდეოები უშუალოდ რეკლამის სახით YouTube-ზე და აგერ მაგალითად ერთ-ერთიスクリーンშოტი ეს არის ვიდეო რომელიც ერთ-ერთი ალტას ვიდეო რომელიც მე განვიხილე ეს ვიდეო ვიყო YouTube-ზე რეკლამის სახით და ალტას ამ ვიდეოს გარეკლავება შეებს ძალიან დიდი თანხები გადახდილი და ჯერერთი რომ არ მოსონთ ის რომ мат харვეზებს მეუთითებ ჩემს ვიდეო განხილოებში ანუ ჩემი რუბრიკა განხილოს განხილვა არის მიძღнули мат pseudogankhilovs სადაც мат მინუსებს და мат სიসুলებს და არა პროფესიონალს ვაშკარავებ აქედან გამომდინარე არ მოსონთ ის რომ мат მინუსებზე მეუთითებ ვაკრიტიკებ და ამას გარდა გამოდის რომ ჩემი მიზერზით ისინი თანხებს ყვიלת ყიყრიან ამ რეკლამაში და რატომ ანუ დაદો მაგალითად ალდა 5 დღის წინ ვიდეო მე ეს ვიდეო განვიხილე, მაგრამ ამ მომენტში, როცა მე ეს ვიდეო განვიხილე, ძალიან ცოტა ნახვა ქონდა, 5000. და ამის შემდეგ უკვე წამოიღო, წამოიღო რეკლამამ და ავიდა 100 000 ნახვაზე, მაგრამ 115 000 ადამიანმა, როცა ეს ვიდეო გასნა, შეამჩნიეს, რომ ამ ვიდეოს აქვს ძალიან ცოტა ლაიქი და ბევრად მეტი დისლაიქი. ეს ადამიანები უკვე ამ ვიდეოს არ უყურებენ, არ აინტერესებს ხდებიან რა, ნაგავია და ესეთნაირად გამოდის, რომ ალბათ მწველით გადაყარა ეს თანხები. მოკლედ ამ მიზეზების გამო, ვფიქრობ, რომ ალტას და სხვა ტექნიკის მაღაზიები, ნუ ალბათ ყოლასია არა, მაგრამ ალტას და ზუმერის მაინც ნამდვილად არის რეკლამა და მოხმარებლის მოთხובהზე ორიენტირებული და არმოსონ, თილის, რასაც მე ვაკეთებ, არმოსონ, რომ მინდა ნორმალური განხილობი დაიწყონ, ისეთი რომ ადამიანებს მართლა გამოადგეს და არ მოატყუონ და ნაყალაფრის გამო უნდათ, რომ აქ წამიშალონ და მოდი გადავიდეთ ახლა უშუალოდ საქმეზე, რა მოხდა? შემჩნევდით, იმას თუ ძულ გამომწერი ხართ, რომ არხზე დიდი ხანია არ დამედია ვიდეო. ამის მიზეზი იყო ის, რომ მქონდა სტრაიგი. სტრაიგი არის YouTube-ის გამოხენების, ასე ვთქვათ, წესების დარღვევა და სამი ასეთი დარღვევის შემთხვევაში YouTube-ი გიშლის არხს. სტრაიგი მომივიდა ორი წესი ნატვრთულ ვიდეოზე, რომელიც არაფერს რეალურად არ არღვევდა და ძალიან გამეკwirდა, იმიტომ რომ YouTube-ი თავისით არაფერს გარმიხდებოდა, იმიტომ რომ მის ალგორითმებს ქართულიენ არესმის და არც ათაურში და არც თეგებში არაფერი არ ეცერა ისეთ ინგლისურად, რომ YouTube-ი მიიხვარ იყო იმას, რომ რაღაცა ცოდი ხდება. და რა თქმა უნდა, ლოგიკური ეჭვი გამიჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაცა, ესე ვთქვათ, ძალით ჩამიბოზა YouTube-დან და YouTube-მა ამის შემდეგ გამახვილა ამაზე ყურადღება. მქონდა კითხვა, მე შეიძლება ყოფილიყო ჩავთავე რომ ვიღაც ჰეითერი, ეს გავასაჩივრე YouTube-დან, ამან დრო წაიღო და ამ დროის განმავლობაში YouTube-ისგან შეზღუდული მქონდა ვიდეოს დადების, გასტრემინგის, სთორის დადების და თუნდაც community-ში რაიმე პოსტის დადების შესაძლებლობა და ამიტომ ამდენ ხანი მქონდა წვედა. ნუ უბრალოდ ვთქვი რომ ეს გავასაჩივრე YouTube-დან და YouTube-მა ეს ტრაიკი მომაშორა, ამიტომ რომ რეალურად უსამართლოდ იყო, ეს ყველაფერი დაストრაიკებული. ცდილობდი და ვფიქრობდი რომ აი დავდებ უკვე ვიდეოს, ისე მოვიქოქები და პირველ იヴლის მომდის YouTube-სგან მეილი, რომ თურმე ალთა მიჩივის და ალთა მასტრაიგებს და ვნებრივია ეგრევე მივხვდი იმასაც და დაუკავშირე, რომ ის hacker-ul khrikebze video strike-იც ალტასგან გაგეთებული იყო. და მოდი ნახოთ ახლა რა წერია უშუალოდ ამ მეილში. ჩვენ მივიღეთ თქვენოთ მითითებული საჩივარი, რომ საავტორო უფლებებს არღვევთ, მაგრამ დაიკიდა, იმიტომ რომ არაფერს არ არღვევ და არანაირი პრობლემა არ გექნება. შეუბერე შენებულადო, წერ YouTube-ზე. ასე ვიყურებდებით იღავვი პოტენციურმა უხლებების პრობლემას შეიძლება პირადად გქონდეს შენ ამ ვიდეობის დაშლაო ნუ ის ვიდეოები რომლებიც ალტასოდებს თავის YouTube გვერდზე, ბუნებრივია, მათი საავტორო ვიდეოებია, მათი კუთვნით, მაგრამ YouTube-ის რაღაც წესების დაცვით, მე შემეძليا მათი ვიდეოები გამოიყენო ჩემს ვიდეოში, მაგრამ თუ ამ წესებს დაარღვევ და წესების დარღვევით გამოიყენე, ალტა შეუძليا რომ მიჩილოს, ეს ვიდეოები წამიშალოს და დამასტრაიკოს. როგორც უკვე ვთქვი და საწხეში 3-ის ტრაიკის შემთხვევაში, იშლება არქი და ამიტომ ალტა თვიდა იზღვია მათემატიკა კარგადიც, ინდა ზემოდან მე სამედ დამასტრაიკეს ეს ჰაკერული ხრიკების ვიდეო რომ თავი კუჩი კონოდა და მოიშორებინათ პრობლემა ჩემი სახით სამუდამოდ. ნუ თავიანთიჭ პოით. ამის შემდეგ უკვე მოდის დეტალურად ის საჭივარი რაც ალტად დაწერა და ანუ როგორ აუხსნა სიტუაცია YouTube-ს. ზwirpaso YouTube-ო. ჩვენმა კომპანიამ გააკეთა რამდენიმე ტექნიკური ვიდეო და უთითებენ ამ თავიანთი ნაგავი ვიდეოების ლინკებს. მაშინდეგ რაც ვიღაც ქართულმა ბლოგერმა შემოგთავაზა კოლაბორაცია და ჩვენგან უარი მიიღო ამის შემდეგ ჩვენს ვიდეოებში თვითონ ჩაწერა ვიდეო და ამ ვიდეოებში ჩვენი ვიდეოების კადრები გამოიღენა სადაც იტყובה გაგინებსო ჰეიტი სპიჩი ანუ სიძულვილის ის ლაპარაკობ თურმე მიტიტებულია ნუ ჩემი განხევის განხევების ლინკები მოდი დავიწყოთ იქედან რომ როცა თქვენი პირველი ვიდეოს განხევა გავაკეთე თქვენთან არა კონტაქტი ამქონია აქედან დაახლოებით ორთვეში, მგონი, ჩავწერე ზოგადი ხასიათის ვიდეო იმაზე, თუ როგორი იქნებოდა არქის მომავალი იქეთური აქეთური და მან ვახსენე გაკwrit თუ როგორ ვისურვებდი მე თანამშრომლობა ამათუვი ტექნიკის მაღაზიასთან, მაჭორის ალტასთან. მაგრამ მაშინ როგორ მითხრა მე ტექნიკის მაღაზიებიდან თანამშრომლობა რა შევაზობ მათ. quelapheri ari dzalgan martevi me minda rom romali me tekhnikis magazia momatsodos is tekhnika gasakhvela raqmadoda sruliad upasot romelits me minda rom ganvikhilo raqmadoda am nits shemdeg ukan daubruneb am videosh me vitqiro esada es niuti amada magazia momatsoda sruliad upasot meukerzovebeli gankhilustvis da chemiazrit ძალიან კარგი შეთავაზებაა, როცა ფაქტიურად უფასო ღებულობ რეკლამას ერთადერთ ტექნოლოგიურ YouTube ქართულ არხზე. ეს შეთავაზება ჩემი აზრით დღესაც ძალიან კარგი და იდეალურია, მაგრამ ნუ არ გამონხმაურებიან ეს კომპანიები ამ პირობებ ზე და ამიტომ ჩავთავაზე, რომ ალბათ მაინც არ უნდა ხავს და მიუწერი ალტას და სხვა რამდენი კომპანიასაც, მაგრამ არაფერი ისეთი კონკრეტული კოლაბორაცია და რაღაცა არ შემითავაზებია, უბრალოდ არავინ ახეთ არ გამომივიდა კონტაქტზე. და კარგი, არ არის პრობლემა იტყويبეთ ახაც რომ რაღაც თქვენგან უარი მივიღე, მაგრამ მოკლედ, აქედან გავიდე კიდე რაღაც პერიოდი და ნალტამ შეცვალა რევიუერი. ვინც იყო, ვიზეთ პირველი განხილვა გავაკეთე, არა პროფესიონალი ბიჭი იყო და შეცვალეს ახალი გოგოთი და ვნებრივია, ხა და მაინტერესა, გაგაკრიტიკეს ამდენი ხანია ვიდეო არ დაგიდია, რა გააკეთეს, მაგრამ როუნახი ახალი განხივა შოქში ვიხავ იმიტო ბევრად უარესე იყო და არ შემიძლია არ შემეძლო ამაზე ვიდეო არ შემეწერა და ბუნებრივია ჩავწერე და ის რომ პატარობავში YouTube-ს ატყობებ ჩვენ რომ უარი უთხარი და იმიტო დაიბოღმა ეს ისულელი რა თქმა უნდა და მ არანაირად არ ყოფილია ჩემი თავარი მიზანი ის რომ თქვენთან გამოდა კოლაბორაცია ანუ თქვენთან კოლაბორაცია რომ მომდომო და ანუ არ დავიწყებდი ხო თქვენს გაკრიტიკებას ზუმერის გაკრიტიკებას პირდაპირ მოვიდოდი პირადად თქვენ მაგერთავ როგორც ალტა وابშე თუ სადმე იყიდებარ რეკლამა ინტერნეტში ყოველ ფერს ყიდულობ და ჩემგანაც იყიდით მაგრამ მე ბერგა ვა რეკლამებ კომპანიას რომ ეს არის საუკეთესო აგილ ტექნიკის შესაძენად და ასე შემდეგ ხოდა თუ ის ბრალდები რაც ახლა გავაქარწყლე იდეაში და თქვი რომ ეს ესე არ ყოფილია ესე არ ყოფილია თუ მე ვიტყوي, უფლებას გაძლევთ, რომ გამოასაჯაროოთ რაც გაგვთקיცებულება, რომ მე ვიტყوي და რომ ნამდვილად ყველაფერი ისე იყო, როგორც YouTube-დან მიჩივით და არა ისე, როგორც მე ამბობ. ანუ ჩემო გამონცერო გეტყვიშენ, რომ აი პირადი მიმოწერის და ინფორმაციის გასაჯაროება არ შეიძლება, ის შეიძლება კანონით და ზუსტად ამიტომ ვაძლევ ალტას ინფორმა უფლებას რომ გამოასაჯარო ეს ეს ყველაფერი თქواس და мамხილოს რა როგორი უნამოსო კაცი ვარ და როგორ რაღაცებს კადრულოვდი და ისინი რო ცამდე მართლები არიან და სამართლიანად ესე ვთქვა რაღაცებს მიჩვიयान იუთუბთა გასაგებია ალტა რომ არიტყვით ამას შეიძლება თქვენ იუთუბერაზი არ დადოთ და რაღაც მაგრამ თੁੰდაც იმ მენეჯერმა რომელმაც სიტყვაზე მიჩვილა ხო მენეჯერზე უნდა მოგვიანდებით გადავალ და ვინც ეს შეაცოს საჩივარი ადგეს და დადოს თავის პირად Facebook გვერდზე, ან რომელიმე თანამშრომელმა და მემიმ თაგეთ, უფლებას გაძლევთ და აი დაამტკიცეთ როგორც გიდა, ყველაფერი გამოიყენეთ. მაგრამ ბუნებრივია, ჩემ ფეხებს დაამტკიცებთ, იმეთან რა მათ ყო არა და უსესორი კომპანია ხართ, რასაც გიყურებთ ჯერჯერობით ყველაფერში. ამის შემდეგ ალტა YouTube-ზე იასნებსო თურმე, ამ საწკლებმა მე პირადად თმოვეს რომ ეს ვიდეობები წამეშალა, მაგრამ მე ფეხებსზე დავიკიდე და ამის შემდეგ რა ხან სხვა გამოსავალი არ დარჩათ უკვე უშუალო YouTube-ს თქმენ რო ეს ვიდეობები წაშალოს. მე არავინ არ დამკავშირებებია არავის არ ვთქვა შემთთვის ტექნო ეს ვიდეობები წაშალე ან მუქარით ან თხოვნით ასეთ რაღაც არ ყოფილიყოთ თქვენ შემთთან არაზუს არქონიათ კონტაქტი ისე და ისე ვიტყობებით თუ თქვენ ნარიტყობებით მე როგორც უკვე ვთქვი გაძლევთ უფლებას ნებისმიერ მომწკიცებულება გამოიყენოთ სადაც გინდათ რაფორმითაც გინდათ და დაამწკიცეთ რომ ესეთ რაღაც იყოს და თუ თქვენ ამას მოახერხებთ მე საჯაროდ ვაღიარებ რომ ვარ არაკაცი რა ვიცი, უკანასკნელი კაცი ვარ ამ სამყაროში, ამ ქვეყანაში, არც წავსვი და საერთოდ არასდროს აღარ გადავიღე ვიდეოს ხოვრებაში, მაგრამ რა თქმა უნდა თქვენ ამას ვერ გააკეთებთ, იმიტომ რომ თქვენ იდღუები, თქვენ ხართ მატყუარა კომპანია და თქვენ ხართ უنامმოსო ხალხი და ის ადამიანები, ანუ უშუალოდ მარკეტინგის ჯგუფში ვინც არის, ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო, ვისაც მოსწონს კომპანიის აი ესეთი სამარც ხინო პოლიტიკა, რავი რა გითხრათ. მაგარი ცუდი ტიპები ხართ და უშუალოდ ის ადამიანები, ვინც ეს საჩივარი შეხნა. ეს არის ალტას ციფრული მარკეტინგის მენეჯერი გაუგია, ესე ფენომენიზე, როგორიც არის ბარბარა სტეიზანდის ეფექტი. ეს ეფექტი გულისხმობს იმას, რომ როცა რაღაცას ებძვი ინტერნეტში, ინტერნეტიდან გინდა რაღაც გააქრო, მაგალითად, აი ეს ჩემი ვიდეოები, შედეგი გამოდის საცინააღმდეგო, ეს ვიდეო უფრო ფცელდება. ეს ესეა, არსებობს ესეთი ეფექტი, ბარბარა სტეიზანდის ეფექტი. ანუ რა მოხდებოდა თქვენი აზრით, რომ წაგეშალათ ეს ვიდეოები და ჩემი არხი. მე დავაგძელებდი, ხოვრება ცოტახოდი მოწყენილი ვიქნებოდი და რავი, არაფერი, YouTube-ზე არ დავbrunდებოდი, ხო? Яснია, მეორე დღესვე დავარეგისტრირებდი ახალ არხს, ძველ ვიდეოებს გადმოვიწერდი, ცოტ-ცოტათი ავტიურთავდი, მოყვებოდი იმ სიტუაციის შესახებ, როგორიც თქვენ შემ익მენით. ვიტყოდი იმაზე, როგორი erbzuit თავისopalაზერს როგორ არ გინდათ რომ კრიტიკა მოისმინოთ ძალიან საღი, სამართლიანი და რა თქმა უნდა არანაირი სიძულულის ენის და შეურაცხყოფელი როგორც თქვენ YouTube-ის საჭチვარში იწერებით. ანუ ამას გამოეხმაურებოდა უამრავი ადამიანი, ანუ დააინტერესებდა ყოველს რა ვიდეოები წაუშალეს. კი, მაგრამ რა მოხდა ესეთი რომ ალტამ ესეთი უنامუსობა გააკეთა, რის გამო მოხდა ესეთი რაღაც, ხო? ამას გამოეხმაურებოდნენ შემდეგ უა YouTube-ერების ჯიგრები, ვინც სხვა YouTube-ers გვერდი დაუდგებოდნენ და ბევრად მეტი გამოხმაურება ექნებოდა ამ ვიდეოებს ვიდრე ახლა აქვს. ანუ 100000-ი ნახვა აქვს თქვენ ვიდეოებს, მაგრამ რო მიგეხციათ თქვენი შედეგისთვის, ანუ ჩემი არხის, აშლილისთვის, ამ ვიდეოების შესახებ და იმის შესახებ თქვენ რა საკეთებთ, აი დამიჯერეთ, 100000 ადამიანი მაინც გაიგებდა ამ ყველაფერს და მეორე მიზეზი, რის გამოც თქვენი მარკეტი ფიქრობ მარკეტინგის სპეციალისტობაც არ არის საჭირო იმისთვის რომ გწოდნოთ რომ YouTube-ზე ამ ვიდეოს მე არაფით არ გამიშლიდა და არც გამიშლიდა რატომ? იმიტომ რომ კი ბატონო ეს ვიდეოები თქვენია, თქვენ კიდევ თქვენს არზე მაგრამ ეს ვიდეოები თქვენი საავტორო და უნიკალური კონტენტი ამ მომენტში არ არის იმიტომ რომ არ გაქვთ მითითებული შესაბამისი პარამეტრები ამ ვიდეოებზე და ამ მომენტში მე უბრალოდ შემიძლია ეს ვიდეოები გადმოუწერო და თხლიანად როგორც არის აუცილებლად ნებისმიერ არხზე, ვერაფერს ვერ იტყვით თქვენ, იმიტომ რომ როგორც უკვე თქვი, არ გაქვთ მიეთებული საავტორო უფლებები. გეთყვით მეცაც და გაგახარებთ თქვენ, შეგიძლიათ ამ მომენტში მიუთითოთ იმ ვიდეოებში, რომლებშიც მე განვიხილე ეს საავტორო უფლებები და ამის შემდეგ მოთხოვოთ YouTube-ს, რომ ეს ვიდეოები წამიშალოს. ესე შემთხვევაში ბევრად მეტი და ბევრად დიდი შანსი გექნებათ, რომ თქვენს ასრულულ შედეგს მიაღწიოთ. მილით, წარმატებებს გისურვებთ, რაც შეიძლება იჭერთ. ნახოთ, ერთად ნახოთ. წარმატებებს გისურვებთ. ალდაზ მარკეტინგის ჯგუფიც ახლა ფენომენია. ბოლო პერიოდში ვაკვირდები მათ და სხვა ტექნიკის მაღაზიების მარკეტერების მუშაობასაც და მართლა ძალიან სასაცილო და გადააობა და თუ გაინტერესებთ ახლა დიდი ვრცელი ვიდეო იმაზე თუ როგორ მუშაობენ ამათი ფსევდო მარკეტერები აი, რომელიმე ეს ვიდეო 2000 ლაიქზე და როგორც კი ამიშლოს, მივაცევთ ამ თემაზე ცალკე ჩავწერ ცალ ვიდეოს, მაგრამ ეს ვიდეო ამ არქზე არ დაიდება, დაიდება მეორე არქზე და აქვე გეტყვი იმასაც, რომ ეს მეორე არქი არ იქნება უბრალოდ არქი იმ თოი სიტუაციისა და შემთხვევისთვის, როცა ამ არქ წამიშლიან და მან გადაობარგდება. არა, ეს იქნება ცალკე არქი, მან დაიდება არა ტექნოლოგიური ვიდეოები, ტექნომანი დარჩება ტექნომანად და განაგრძობს თავინა ოვაწეობას, ესე თქვა. იმ არზე იქნება სხვა კონტენტი და სხვა თავში marse gadava ganxilos ganxilobebits da tekhnomays abze ganxilos ganxilobebi ar ikneba ase ro avtsilobad gamoizerel meore arxi iminto ro martla dzalian saintereso da unikaluri kontenti gelodeba alda gasagebia ro chemie video ganxilobis tsashlagindat da arkhisats imtendoat gindat ro 2 da 13os tsinade videoebshi itsikekebit ro ragats ikne mesame videoz ipovot ro arxi sabolo tsayshalos magram ratom თუ რასაც მე ვამბობ, არის სული სისულელი და რეალობას აცდენილი, რატო უბრალოდ არ გააຕარებთ? მაგრამ ვერ გააຕარებთ, იმიტომ რომ სიმართლეს ვამბობ, თქვენ ციცით და სიმართლე მწარეა, ამიტომ ვერ ჩერდებით და ამიტომ მევძვით. მაგრამ რა გინდათ თქვენი ხალხო? ანუ სამართლიანად გაკრიტიკებთ, სამართლიანად ენიშნავთ გაძლიერებთ, მიდით და გამოსწორდით, მაგრამ თქვენ გამოსწორების ნაცვლად ძოლიレვივერი შეცვალთ და უარს მოიყანეთ. ანუ ზუმერი რო ზუმერია მაგრამ განაც არ ველოდი ესეთ რაღაც და ზუმერს არ გავუგეთებია ესეთი რაღაც და დაストრაიგება არ უკადრია. ანუ ზუმერმა სხვა ბერკეტები გამოიყენა, მაგრამ დაストრაიგება ყველაზე საშინელი და მიუღებელი რაღაცა ალბათ. ისიც გაკეთება YouTube-ზე შეიძლება და ზუმერი ცდილობს ანუ გამოსწორებას, იდეალური განხევისგან ჯერ ძალიან შორს არის, მაგრამ სწორი გეზია გქთ აღებული, შეიძლება შენიშნოს მეტნაკლებად ითვალისინებენ და ცდილობენ გამოსწორებას. აი თქვენ კიდე რასაკეთეთ, ანუ რა გინდათ ვერ გავიგე, რომ არავინ არ გაგაკრიტიკოთ, არავინ თქოს ზედი არ თქვენს თუ ესეთ რაღაცას მოახერხებს, უნდა გააჩუმოთ როგორმე. ანუ არ გამოვა ეგრე რა, თქვენ რო ხალხი აბითუროთ, სისულელეები ილაფარაკოთ, ატყოთ და არავინ ხuan რამო იყოს. ვერ გამაჩუმებთ მე და ვერაფერს ვერ მიarct, ანუ არც დაიწყოთ ეს ბზოლა ჯობია გაჩერდით, იმიტომ რომ არაფერი არ გამოგივა და ყველა ვარიანტი წააგეთ. მოგклад მაგარი ცუდი სიტუაციაა და ვიცი რომ ძალიან ბევრი يუთუბერი მიყურებს და თუ არ მიყურებს, ჩემ გამოვწერებს თავს რომ გააგებინე YouTube-ერებს. ანუ მაგასྟერ ხავს, ერთი და იგივე პლატფორმაზე ვართ, يუთუბერები ვართ ყველა და მე ერთი კომპანია, რომელსაც ძალიან სამართლიანად და ადეკვატურად ვაკრიტიკებ ვიდეოს მისტრაიგებს უნდა რომ არ ხი წამიშალოს. დღეს მე მასტრაიკებენ, ხვალ თქვენ ეგეს straikebენ, ძალიან უცუდი პრეცედენტია. ესეთი რაღაც არ უნდა ხდებოდეს და თქওনা იქნება, გამოეხმაურეთ ამ ყველაფერს, რო გაიგოს ხალხმა, იმიტომ რომ აღარ გაბედო სხვა კომპანიამ ესეთი რაცეები, ესეთი ტყუილი, ესეთი პროჯობა, არ ვიცი, მაგლაც ტეხავს რა. ყველა გსთხოვთ, რომ ეს ამბავი არ დადოთ ისე, არხის მომავალი როგორ განვითარდება საერთოდ არ ვიცი. შეიძლება ალტამ გააკეთოს ის რაც მე ურჩიე ან შეიძლება იუთუბის გვერდის ავლით მაგალითად სასამართლოშიც მეჩილონ და ესე შემთხვევაში გამარჯვებული ხდება ის ვისაც გამარრთლს სასამართლო და ამ სასამართლოს გადაწყვეტლებას იუთუბი უკვე გვერძს ვერაულებს არ ვიცი რას გააკეთებს შეიძლება არხი საერთოდ წამიშალონ სასამართლოს მოახერხონ მაგრამ ამით ნუ ვერაფერს ვერ მიაღწევენ დედა უფრო მეტი შრომა მომიწევს მაგრამ თვითონ ამ ყოლაბრით უფრო დაზრალდებიან ჩემო გამომწერო, შენ კიდე გელოდები მეორე არქზე, ეს მეორე არქი, როგორც უკვე ვთქვი, არ იქნება цаრიელი და, ну, ესე ვთქვათ, შავი დღესთვის განდახული არქი, ეს არქი იქნება აქტიური, ਬევრი საინტერესო რამე იქნება და, მასევე მინდა გითხრა ისიც, რომ ამ ვიდეოს გადაზიარებ და, ну, თუ გააგებინებს ხო იუთუბერებსაც ამ სიტუაციის შესახებ, ძალიან დამეხმარები. چون კიდევ ერთხელ ამდენს ახალი თემით მომავალ ვიდეოში შეხვდებით.